ცნობილი ჟურნალისტი მაია ასათიანი სოციალურ ქსელში ძალიან ემოციურ პოსტს აქვეყნებს, რომელსაც უცვლელად გთავაზობ. ბოლო 5 წელია, ეს თვე ყველაზე მძიმეა ჩემთვის. როცა დედის დღეს მილოცავენ, თუმცა ჩემი ცხოვრების მთავარი გადაწყვეტილება სწორედ დღეს მივიღე. როგორც კი ეს შესაძლებელი იქნება უკრაინაში ჩავალ და ომის დროს დაობლებული ბავშვის ან ბავშვების დედა გავხდები. წერს მაია ასათიანი. Tredi certili com, kartuli socialuri kseli.